Tradițional, când ochiuceva ce îngăzde mișta, scuți nații le trebuie. Cineva de teatris temas, ce am zgurit aragurt, când ochiuceva să mai cu unișuri, ce mi colega mea dubari. Am zgurit cineva da concret la mișme. Mîndre urba albate se șeide băit cu as. Teleseriale bze, uisa obrept teleseriale romelis nu principiu cu e. Am de mi ate ulice elia ixa, ce ani mosachleu bisertet. Canuchel, schoră bisesa da națiile, da dar spune bulivar. Pirul ieșe măsuri stânăvec, ieșe rodesat Brazilul teleseriale, abat cola sahos, pirul teleseriale, rodesat gacinda, ce însă televizorul terși, dar rodesat s-a gândit urtului perioadă, cum ai cod am întâlnit cu ei albat, ei că televizorul ieșe, acumulatorul ze mușa obda, zogșe putrova și nu ert, mezobel tam mușa obda, teli sa mezobel kikri da taus, dar a didi popularul bisarge obda, am gmire bischor obda, halchi am gmire bischor obit, Dres, ce s-a întâmplat? Cartul ma seriale, ma meftul, uprometat gire bulma, uprometat sa interesom, da, ce s-a întâmplat, uprometat morge bulma. Modul, ca ga sunt, umre psa su koe, trebuie să ne gândim, sunt umre biknebian, odaze popularul, albat cartul, satelizul siuci, sa armato seriale, psoris, tlian, cartul siuci, bazar, zera, arseu, smoket productiv, producerebi, irakli sahina, ce mi s-a întâmplat? Dacă le-ai spus da, Sandro Naveriani. Scenarist. Scenarist, am și-am trecut și. Serial Pilisi. Pilisi, scenarist. Robert Zahlahan, sunt Artur, sunt Dihane Gamuș, sunt Ecran, sunt acolo, nu în popularul Gahta, cu ce este. Este sezonul cu Dasul. Este sezonul cu Dasul. Și am dacă le-ai spus, Robert Dasul, le-ai Polos, Acen, Șisro, Huartar de Bada, bere, e Gavigero, Artar de Bada, vă cred, Polos. Da, utavam și da, utharam. Zalier Male, Ertoși, arți se zalier Male, Vitor Hahilu, de bani, arți spune bulion, cu au da bun de bani, văd ecrane pe ze, e smartfat, argi serial. Ceansa rida, se tot, Magali, Tonis. Principul și rogore amaze, ziton, gave sau probit producător, scot, o rogore gamu hmaureba, au smas, sa zogadoeba și pe rogore și mi-e vesel, mi-e bici, un stare ma urebal, sa, da, da, dit ma dubă, ca da, ohtia, sa veci, un stomref, tot de și mă sus, sa, gargă, da, iți rege, Gheorghe, rog, arăt sa brazilorii serialul pe asta, deci, un, mi-am gândit, rita, sa un clau de bodi, tot cum da, tiens, leu, sa, si, costă ore de serial, da, mi-am gândit, mi-e si nar, si, din etari, o, ce, tu s-a interesat, am gândit, zis, garemo, sa, deci, un, am să ucurăm, dit, ho, mi-a, mi-am axos, ce, sa, și, magalita, tot, sta, ori, da, mi-a, nici, mi-a, dar, îmi stiu rom gogoe orebina Cassandra. Me ert arts gmiri mahsos am serialshi da arts shinars da arts araperi, magram qol shemtkhovistis es es periodi mes kargat mahsos. Tumtsaga sakartvelos teleserialis istoria daiqo, mas shemdeg rats daibada, eso tko 79 tselshi gamovida data totashqia giga ortifanidzis da Ghizo Gabiskira, Sertobliu, Namușeori, și am de ghizo, otmuzat, otmuzat, și s-a aflat la Uban și dăm numere, am uitat principiul și arunda da ucargot, roma este seriale bi, pirola, tactiura, da, iz otele imedma, otașa matava, da, otaritani și uli, un mașin, mahsos, producere, bi, regisore, bi, se arunda profesor, producere, bi, un da, ai ghiueha, mandarine, bzum, teli, ambauiro, atehili, zaza, urușa, zis, piroli, mgoni, namușeori, stored, i-o, cheli, zahli, seriali, ho. Da, am uitat, este tendința, da, ძალიან კარგია, იმიტომ რომ აი ქართული კინოს უძრაობის ხანა, მე მგონი, ადვილად გადაატარა აი ამ სერიალებმა. Მე მინდა რომ თქვენ ჩაერთოთ ამ მხრივ, იმიტომ რომ ჩვენ არ ვისაუბრებთ ხოლოდ არც ჩემი ცოლის დაქალებზე, არც არც თბილისზე, რომელიც უდაოდ ძალიან რეიტინგული სერიალებია და აბსოლუტურად ლოგიკურიც არის, რომ ასეთია, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მე ძალიან ხშირად მიხუმრი, არ მინდა რომ ვიღაცამ სუბიექტურობას ჩაუმართოს, მაგრამ ჩემი ცოლის დაქალებზე ხშირად მითხოვს, რომ ქართული კლასიკაა, იმიტომ Toro. E situația pe care o tamașteba am serial și hșirat, cuteba, ce-i zgarșemu, este ti Adamiane, biare, ce-i zgarșemu, da, e situația, dar ce... Salia ne are realul ăsta, ca Martlas, mi-a hlebul, hlebul, snob, stau, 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 izmezobel, stau, izmegobar, sa hlebul, da, are ne redar, to obstru, e sali serial, eu mesat, cuat, ce-i mici, eu, ca uite, eu sunt hrăt americul, e tu, cu lumea, se hrăt, cuat, și fac mod modașie. Zusta, da, și așa sau și carga de avnești, nu, absolut, s-a ertu arpele are, au să mi se realizeze, da, la ce hebat, filisu, cu ce am tus marfla, am ucenea, i orom, cartuele bi, a ketebe, naset, teleproduct, s-a dat, ce vinat, s-a dat, casul sau cuneșist, ore din hana și rodesat, rugori, rugori periodi, ca hoce, nu, au intrat, colonii, colonizeuri, bule, bi, s-a dat, magram, colzim tower, era, ți-i chiar, ți-a lingam, ți-a dat, sit, magram, vreau, tu, da, tu, ce mi, s-a veștile, m-am și întors. Rugori ahua, ce în tuise scolă pericho, gavida sau cunebi, magra marșeițuala,
ჩვენს რეალობაში ბევრი რამე ყოველ შემთხვევაშიც. მოდი დავიწყო ზოგადად, აი თქვენთვის რას ნიშნავს ქართულ რეალობაში სერიალის კეთება. Გაგიჭირდათ თავიდან ამ ყველაფერზე ხელის მოკიდება? აი რაკი თქვენგან დავიწყოთ, იმიტომ რომ თქვენ უფრო ვეტერანი ხართ ამ შემთხვევაში. კი, კი, ძალიან ესე საშუალო დავითვალე და სერიალებში საკუთარ მოღვაწეობას, როგორც სცენარისტმა და როგორც პროდიუსერმა, უკვე შედეგზე გავედი, რომ 1000 სერიაზე მეტი არის ასე ვქოთ ჩემს ხელში გავედი. ეს ჩემი ცოლის დაქალებზეა საუბარი თუ მარია? ჩემი ცოლის დაქალები სადაც 200 სერიამდეა, იყო მანამდე უამრავი სერიალი, ბიჭები და გოგოები, ციხების თაობა, ჩვენი ოფისი, საპონი, რავი, ძალიან ბევრი სერიალი გვაქვს გადაღებული. 202-ზე იყო მუსკულები, რავი, აი ეს იყო ერთად კომედიური სერიალები გასართობი ხასიათის, კი, მაგრამ მე სადღაც ხო უკვე მოვიდა იქამდე, რომ ამ პროდუქტის კეთება დავიწყეთ. ესე ზოგადად რო შევაფასოთ, სერიალმა შეიძინა დღეს მთელ მსოფლიოში ძალიან მნიშვნელოვანი როლი. Obiecturat შევიდა კინოსთან კონკურენციაში, ხარისხობრივი თვალსაზრისით, აგერ აი ინფლისიც მაგის თვალსაჩინო მაგალითია, რომ რეალურად კინოს ხარისხით კეთდება სერიალები და სამაგიეროდ აქვს გრძელვადიანი სასპენსი, რაღაც თხრობა ისეთი, რომელშიც შეიძლება კინოში უნდა მოყვე რაღაცა ძალიან კონკრეტული მომენტი, რაღაც კონკრეტული სიტუაცია, კონკრეტული ამბავი, რომელიც დაიწყება, დამთავრდება და ამ თხრობაში მარტო ამ ერთ ამბავს ყვე. სერიალი გაძლევს საშუალებას მოყვე რეალურად მთელი ცხოვრება, ანუ ისტორია ადამიანის, შეიძლება როგორ დაიბადა, დაიზარდა, მოკვდა და მე მისმა შვილებმა და შვილებმა და ასე შემდეგ როგორ გააგრძელეს მისი საქმეები და კიდე მე ეს მეზობლებმა და ახლობლებმა. სანტა ბარბარა იყო იმის კარგი მაგალითი, მე მგონი ხო. რეალურად ძალიან ბევრი საშუალება გაქვს გახსნა თითოეული პერსონაჟი გაცილებით უფრო ეგ შეიძლება სადღაც ამოცანას მიადგილებს, რომ ვთქვათ, მოკლე თხრობაში კი არ შეძლო ძალიან ბევრი ტექსტისა და ქვეტექსტის გაჟღერება, არამედ შეძლო გრძელვადიან თხრობაში. თუმცა ამას თავისი სირთულეები აქვს კიდე, რომელზეც ნუ ეხა ძალიან დიდი ბევრი შეიძლება ვისაუბროთ, თვითონ საერთოდ სცენარისტი ადამიანია და ყოველდღიური საქმეა მისი ამაზე ფიქრი და ამის კეთება. ანუ სერიალმა შექმნა თავისი კონკრეტული სამყარო. სერიალები ძალიან სერიოზული პროდუქტები გახდა, აღარ არის მსუბუქი საპონი, ის აღარ არის, თუმცა საპონი სერიალები არსებობს, სიტუაციური კომედიები არსებობს, ბევრნაირი სერიალები არსებობს, მაგრამ გაჩნდა კინო სერიალები, რომლებიც აი ჩემის აზრით არაფრით არ ჩამოუვარდება თავისი როგორც შინაარსით, ხატული ღირებულებით, ისე ასე ვთქვათ შინაგანი დაძაბულობით, ხარისხით, ყველაფრით ჩვეულებრივ მაღალი კლასის კინოსაც. თუმცა აი როდესაც ახლა პრინციპში როდესაც ვახსენე ეს პიონერი სერიალები, მართლა ესე ის იყო ხო, 202 იყო მაშინ TV კომპანია, სადაც ეს მუსკულები და ეს სერიალები დაიბადა. თუმცა მაშინ მე მგონი მიზანი სხვა იყო, რომ გაგერთოთ მაყურებელი რაღაცა. ესეც სწორედ აი ეს პერიოდია, როდესაც ჩვენ რაღაც ახალი ფოკუსი. ძალიან მარტივად რა ტელევიზიაში ჭირდებოდა რეიტინგი, არსებობდა მსოფლიო პრეცედენტი, ძალიან კონკრეტული მაგალითები იმისი, რომ სერიალს ჰქონდა წარმატების ობიექტურს, ან ყველაზე მეტი მაყურებელი იმ დროს და დღესაც ყავს სერიალებს ტელესივრცეში. მე მოდიოდა ვთქვათ იმ დროს რეალიტი შოუები, რეალიტი შოუებმა ჩაიწია ხა დაბლა, მე მოდიოდა რაღაცა. ამიტომ ძალიან მარტივად არჩევანზე როცა ვფიქრობდით რა გავაკეთებინა, გადავწყვიტოთ, რომ ტელევიზიის რეიტინგის ამოსაწევად საჭირო იყო ინვესტირება სერიალში და გავაკეთეთ და თან კომედია ისეთია, ყველაზე უნივერსალურია რა, საშუალება ბევრი რამე თქვა ისე, რომ არაცხენინო სხვა ადამიანს. თქვენ რას მიაწერთ აი ამ სერიალის ასეთ პოპულარობას? როდესაც მე ვიცი, რომ თქვენ ძალიან ბევრჯერ გინდოდათ უკვე რომ რაღაც დაგესრულებინათ, რაღაც ახალი დაგეწყოთ, მაგრამ ნუ არ ხმა კატეგორიულად მოხდა. თქვენ გინდოდათ სადა ამას? ჩვენ რეალურად მოკლე სეზონის მე აი უკვე ფაქტიურად დადაწყვეტილი იყო რომ დავასრულოთ, მაგრამ ერთი რო რეიტინგი, რომელსაც წერს სერიალი, მეორე მარტო ციფრები არ არის, რომელსაც ვთქვათ მოდის იქ რაღაცა ისა ქვია people მეტრების გაზომვის შედეგები რაც არის. არის დაფარვა რა, რამდენ ფარავ მაყურებელს ინტერნეტის შენი რეზონანსით, ასე ვთქვათ, და გადაიქცა ობიექტურად იმიჯის ნაწილად არქის და შესაბამისად ეს არქის ინტერესებში არის, რომ მსგავსი
საიმიჯო პროდუქტი არსებობდეს და შესაბამისად ინარჩუნებს მას. და იგი უთქვათ ის მოთხოვნა, რომელსაც გძნობთ პერემაყურებლისგან, საზოგადოებისგან, ამასაც ყველა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. რა თქმა უნდა, ეგ ხალხს არ უნდა დამთავრდეს ახლა. ეგ არის, ეგ იმიჯი მოსწონთ. შესაბამისად ეს იმიჯი არ სჭირდება. არქმზად არის ამაში ფული დაპარჯოს და მაყურებელი კიდევ და კიდევ მზადარი ამას უყუროს. მან არის მთელი საქმე, რომ ეხა რომ გავაჩეროთ ეს იქნება გაბრაზება მაყურებლის. ახალიც რო დავიწყოთ იმ დროს, იმას დაუწყებენ ძალიან ეჭვისთვალის პრობლემას და ამას შედარებას ძალიან აქტიურად. თუ რაღაც ახალს დავიწყებთ, აუცილებლად უნდა დაიწყოს პარალელურად. ეს მე ნელ-ნელა გავიდეს და ეს საიტერს შეიძლება ხმის ხო გადაიმიქსოს იმისო. თუმცა აი მე გადავალ თუ შეიძლება უკაცრავად სანდროსთან უკვე კითხვით რომ აი როდესაც გამოვიდა ხო აი პირველი სერიალი ეს იყო პანიკის გარეშე ხო თქვენი ნამუშევარი ამ შემთხვევაში ანუ იმ ჯგუფმა რომელმაც გააკეთა ტიფლისი მანამდე გააკეთა პანიკის გარეშე ხო ეს აბსოლუტურად რადიკალურად განსხვავებული შინაარსის მე მგონი ჟანრისაც თაც განსხვავდება სხვა სერიალებისგან რომელიც აქამდე გასულა სხვადასხვა ტელეეთერში როდესაც გამოხვედით აი ამ ქართულ ტელესერიალის ბაზარზე რისკების არ გეშინოთან რა მიზანი ქონდა გაამართლა თუ არა ეს მიზანი და თქვათ რა მიიღეთ შედეგად ხო არ ვიცი პანიკის გარეშე რაღაც ახალი არაფერი ამეთი არ თქმა ეს ჩვეულებრივი კომედია იყო რაღაც მისტიკური ელემენტები რო იყო რაღაც დამატებული ეს მე მგონი ხა რაღაც სიახლე არანაირი ამაში არის ხო, ნუ რისკი იყო თავისთავად. ნუ ამ შემთხვევაში მე ტიფლისზე ვიგულისხმო, იმიტომ რომ რაღაცა პრინციპში იყო მანამდეც რაღაც მისეულ, მაგრამ ეს უკვე რო საუკუნის იქით, რაღაცა სხვა ეპოქა, კლასიკა მაინც ხო, კლასიკას გულისხმობ, თქვათ. აა, თემატურად. ეხლა ძართულია მართლა, ეხლა ამ ქვეყანაში რაღაც დაგეგმო. ესეთან აბსოლუტურად არის არის სერიალი, არის ჩემი სტაკალები, რომელიც ჩემი აზრით არის ძალიან მნიშვნელოვანი მაყურებლისთვის და არის რატომ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ყველა მაყურებელი ახლას იდენტიფიცირებს ამ თუ იმ გმირთან. ამას გარდა კიდე ამ ქვეყანაშიც კრიტიკა არის ძალიან დაბალგონებული, ზოგადად პრეტენზიების მიერ საკითხის ამ სერიალში არის. ამ ამაზე არის დაფუძნებული ჩემთვის ეს შეკითხები, მაგრამ ჩემთვის არის ძალიან დიდი დოზა კრიტიკის, რაც მაყურებლისთვის ასე მისაღები არის, იმიტომ რომ ბევრად უფრო ისარგებლო, როცა ვიღაც ტელევიზორზე გეუბნება ამას, გეუბნება მხატვრულად, გეუბნება იუმორით, ვიდრე ვიღაც მეგობარი დაგიჩნდეს და რაღაცა ეს. ანუ თქვენ გარკვეულ ბოდიში მესიჯებს აგზავნით მაყურებლის მისამართით და გონიათ რომ ეს მესიჯები მიდის ადრესატამდე. ჩვენ ვცდილობთ კი ამას, უბრალოდ აქ ცოტა რთულია ამის გაკეთება, იმიტომ რომ ძალიან ცოტა რთულია ამ ესეთ ტიპის სერიალში მძაფრი სიუჟეტიანი ამას ა ძართულია იმის კეთება, იმიტომ რომ რეალურად მაყურებელი უყურებს სად უნდა აბრუნებს ეს საუბრით უკან და წარმოიდგინეთ ქვეყანაში სადაც რამდენია 3-4 წელია ამ ტიპის ფილმი არ გადაღებულა იმისთვის პირველ ხარისხოვანი არის ის რა საჩვენებ იმ ეპოქაში და არა ის თუ შენ ასეულები რა კონტექსტები გაქვს რამე ეს არის უნდა გავისწორო. მეგონი ხვასთან არის ცოტა პრობლემა და შევეცდებით მიკროფონით ბოგაშველოც. აი, დავაგზავნოთ და დავიცადოთ. ხო, ჩაერთოთ ერთ ემაში. თუმცა მინდა რომ პატარა შეფასება გავაკეთოთ. საინტერესოა. დაკავშირებით ჩემი საზრით რეალურად ისეთი გამბედავინა ბიჯი იყო მსგავსი გადაწყვეტილების მიღება, რომ ესეთი სერიალი დაწყებულიყო, რომ მხოლოდ აპლოდისმენტებს იმსახურებს, უკვე მსგავსი გადაწყვეტილება მithumetes ხარისხი მე რომელთაც ეს განხორციელდა ჩემის აზრით, მხოლოდ და მხოლოდ დაფასების და ქების ღირსია. სამწუხარო ის არის მხოლოდ და მხოლოდ, რომ დღეს ქართული ბაზარი იმდენად პატარა არის, რომ არ იძლევა საშუალებას, რომ აი ეს ინდუსტრია, რომელიც აი ახლა რეალურად ახლა იქოქება და გვაჩვენებს, რომ ქართველებს შეგვიძლია ამის კეთება, რომ კიდე და კიდე უფრო გამვითარდეს. რა, აი ძალიან გული მწყდება, იმიტომ რომ ბევრი მაგარი პროდუქტის გაკეთება შეიძლება სანდრო ბოდიში. საინტერესო იყო ეს ჩართაც ირაკლი. ერთი ერთი, ახლა ისმის კარგად. კარგი ხო და ანუ იმის თქმა მინდა რომ აქ რთულია ამ რო ჩადო ისე ჩადო ეს მესიჯები და ეს სიგნალები რომ აყურებელმა ის თქო ისიც მიიღოს რასაც აჩვენებ ხატრულად გადაღებული რაც არის ეს ეპოქა აჩვენო და ამის გარდა აჩვენო ის მესიჯები რაც დღესაც ძალიან აქტუალური რაც იყო თქვა საუკუნის წინ და რაც არის დღესაც ერთი და მე დამიჯერეთ არ არის ძალიან დიდი სხვაობა
Magit au tăcut, ძალიან ბევრი მსგავსება დაინახე იჯდება და შენ თვითონ იმაშება აკონტროლებ რა ამას და ამ შეცდომას უკვე აღარ აპარებ. იმედია რომ ხო არ ვიცი რა კარგი სერიალი არის უკეთესად შეიძლება და ყოფილიყო მაგრამ მე მგონი რა ირაკლი თქვა მე აბსოლუტურად ვეთანხმები რომ ძალიან გამბედავინა ბიჭი იყო და დასთავარია გაამართლა და გაამართლა თან იმ პირობებში რომ ხა არ არის დასამალი ის რომ GDS-ი ახალი არქია და რეიტინგი აქვს შედარებით. თუმცა მე უნდა გითხრა რომ მე მაგალითად ტელეეკრანზე არ მინახავს ეს სერიალი უყურე ინტერნეტის მეშვეობით და იქ ნახვების რამდენობა საკმარისად ბევრია და მე მგონია რომ ამ შემთხვევაში ცირა მე როდესაც ვფიქრობდი ამ სერიალებზე მაინც წავედი იქ რომ რაღაც სეგმენტი მაინც ერთი ყავს ხო ყველა შეიძლება არც უყურებდეს ამიტომ არც დღეს მაინც გადასულები ვართ რაღაცა მსუბუქი მივიღოთ ეკრანი და რაღაც არ დავიდა სეგმენტი ერთი რო თიც არ მარტო შეცნელი ამიტომ რომ რეალურ ქართული პროდუქტის მოთხოვნა არა მართლა არის ანუ ნების ქართულ მე მაგალითად უყურებ ძალიან ეხლა დამთავრდა მე მგონი შეიძლება იცი ერთხელ ვარკეთილში სერიალი პატარა ბიჭები პატარა ბავშვების სკოლის მოსწავლეები იღებენ ამ სერიალს აბსოლუტურად ანუ არავით არის სერიოზულობა პრეტენზია არა აქვს მაგრამ ძალიან კაია როცა ხედავ ანუ ეს ესენი რასაკეთე 5 წელიწადში შემა შეიძლება მართლა ძალიან კარგი რაღაც გააკეთო თან არის ის რომ ანუ ეხა რა შესაძლებლობაც აქვს სიტყვაზე მე-10 მე-11 კლასელს iPhone შეუძლია გადაიღოს და ამონტაჟოს ფერის კორექცია გააკეთოს ხმა დაადოს და ატვირთოს ერთი ტელეფონით ერთმა ის ბიჭმა ამას ვერაკეთებდა 10 წლის წინ თეატრალური თელი თეატრალური ინსტიტუტი რა ვიცი დაასავარო და წავა წინ ეს ნელ-ნელა აი სწორედ ეს მინდოდა რომ სკოლა სამწუხაროდ აი მე ძალიან ბევრი მსახიობს უთქვამს რომ ჩვენ ვამთავრებთ თეატრალურ უნივერსიტეტს დრამისა და კინოს მსახიობის სპეციალობით ესე ვთქვათ და ნუ გამოდივართ რომ ვიღებთ დიპლომს მართალია ორი სპეციალობისას მაგრამ მხოლოდ თეატრის პრაქტიკა გვაქვს და მე გვიჭირს ამ კამერებთან უშო სწორედ მსახიობებზე მინდა გითხრათ რომ ეს მსახიობებისთვისაც მე მგონი ძალიან დიდი პრაქტიკაა რომ მაშინ როდესაც ვთქვათ კი დაიწყო და უკვე ფილმებს იღებენ და ჩვენ ძალიან კარგ შედეგებსაც ხედავთ უკვე საერთაშორისო ასპარეზზე, მაგრამ აი ეს წეღანაც ახსენე უძრაობის ხანა ნამდვილად შეავსო სერიალმა. იგივე ვთქვათ თქვენი მსახიობები, აი ჩემი ცოლის დაქალები ავიღოთ, ხო? როგორი იყვნენ მსახიობები პირველ სერიალში და როგორები არიან დღეს უკვე? საერთოდ მე მგონი აღარ განიცდიან იმას, რომ კამერასთან უწევენ მუშაობა და ისევე სცენარისტებთან და იმიტომ რომ აი სკოლა ჩვენში მე მგონი ჯერ არ არის იმ ეტაპზე რომ თქვათ ჩვენ მივიღოთ კარგი პროფესიონალი საბოლოო ჯამში სასწავლებლიდან საბოლოო ჯამში გადის ხოლმე ასე ვთქვათ ადამიანის კონკრეტული ადამიანის შესაძლებლობებამდე და ნიჭიერებამდე შრომის მოყვარეობამდე პროფესიონალიზმამდე შედეგის მიღება იმიტომ რომ ადაპტირება სპეციფიკის აღქმის საკითხი არის რომელსაც უცეთ იმას დაიჭერდა შეძლეთ მე ამასთან შეგუებას აი განსხვავება ის არის ვიღაცას გონია რომ მაყურებელთან უფრო ახლოს ხარ როცა სცენაზე ხარ პირიქით არის როცა ეკრანზე ხარ გაცილებით ახლოს ხარ მაყურებელთან თან ისე რომ მას ვერ გრძნობ პირდაპირ ამიტომ და რომელსაც ვერაფერს ვერ გამოაპარებ ვერაფერს ვერ გამოაპარებ კინოს მსახიობობა არის არანაკლებ რთული მინიმუმ ვიდრე თქვა სცენაზე დგომა სცენაზე უბრალოდ არ გაქვს დუბლი რა აქ შეიძლება რომ რამდენჯერმე გაიმეორო თუმცა იმ დროის შეზღუდულობაში და დედლაინებში რომელიცაც ახლა დღეს სერიალები კეთდება, სიმართლე გითხრათ, რომ თითქმის ლაივ ისა, რა ქვია, რეჟიმი ამ მსახიობებს. რა თქმა უნდა, ისინი სწავლობენ, ვითარდებიან, პოპულარულები ხდებიან, მათი შრომა ფასდება დროთა განმავლობაში, კიდევ უფრო მეტად უნდა
pasul de samțoharot, 8 milioane ani cu ecana met, puț, vericile, va imi satui sro, amadamian e psta, ne bi smiri spadamian, sunt sam producție, mușa ops, aramatom, sahiovebi, și sa bami sat, upaste bote, se scola peri, magram, sabolo, jamši, ce un vihept, calificiur, asortat stavs. Romelis drota განმავლობაში კიდევ უფრო ხარისხიან პროდუქტებს შექმნის, კიდევ უფრო კარგად ითამაშებს და უკვე ფიქრობ რომ ნელ-ნელა უნდა დაუფიქრდეთ საერთაშორისო წარმატებაზეც, აი მე ძალიან მაიმედებს ეს ჯგუფი GDS-ზე ვინც მოღვაწეობს, იმიტომ რომ რეალურად აი ეს პროდუქტს რო შეხედავ ის არის ყველა სტანდარტს აკმაყოფილებს საერთაშორისო მოთხოვნისას, მე ახლა ნელ-ნელა კიდე რაღაცებს ხეზე ასვლოს, კიდე გაცილებით კარგად ვისწავლით დროთა განმავლობაში. როცა გაქვს ამის შესაძლებლობა. თან სანდრო ამბობდა რომ რეალურად თვითნასწავლი მე თვითნასწავლი ვთქვა ფილოსოფიურ ზოგ სწავლობდი ოდესღაც უნივერსიტეტში და იმის მე რაღაცა რო გაინტერესებს გამოცდილების ხარჯზე, საკუთარი ფიქრის ხარჯზე, რაღაცა შეცდომების დაშვების ხარჯზე და შემდეგ მათი გაანალიზების ხარჯზე სწავლობთ რა და დღეს ეხლა ეს წუწუნი კი არ არის რომ კაცრად არ გავფსაჯოთ ხალხო, არა, პირიქით ძალიან კაცრად გამფსაჯეთ, იმიტომ რომ ჩვენ ამ დროს ვითარდებით და ვიზებით. ისო კაცრად გსჯით, რა ქვია, აპურებელი. აი როგორია ხოლმე გამოხმაური. სხვადასხვანაირი და კარგია რა. მე ნებისმიერი კრიტიკა მომწონს, იმიტომ რომ ნებისმიერი კრიტიკა არის საშუალება რომ რეფლექსია გააკეთო რაღაცა საკუთარ თავში ჩაიხედო რა და საბოლოო ჯამში ეს შტაბეჭილებებია, შტაბეჭილებები, რომელიც მე შემდეგ საშუალებაა რომ აკეთო ეს საკუთარ. ისე მთავარი საყვედური მე რაც ვიცი, ირაკლეს უდა ვთქვა პირდაპირ ეთერში გავაჟღე რომ არის ის რომ ქრონომეტრაჟი დაამოკლესო და ძალიან დიდი ხანგრძლივი რეკლამები აქვს. ეს ვიცი რომ თქვენზე არ არის დამოკიდებული რეკლამები, რეკლამები არის ჰაერი, რომელთაც ჩვენს უნთხავთ, ასე რომ რეკლამა არის ხო, ან მე რაც მსმენია. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სად შეეხება, არის მერყევი სადაც საშუალოდ 9:00 საათი 32 წუთია, არის ხოლმე ყოფილა 42 წუთიანი სერია, სამწუხაროდ ეგრეთ ქრონომეტრი ცოტა ისა ვართ თავისუფლად ვუდგებით ამ საკითხს, შეიძლება სიტუაცია მოითხოვოს და დიდი სერია გამოვიდეს, იმიტომ რომ იმ ამბის თხრობას დაჭირდეს. კი, აქტიურ როგორ არ ყოფილა 50 წუთიანი სერიაც, მაგრამ ყოფილა 28 წუთიანზე ნაკლები არ ყოფილა სა. ნამდვილად. ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად, რა თქმა უნდა, ალბათ პოპულარობისთვის ძალიან სწორად შერჩევა იგივე მსახიობებისაც ახსენეთ, ზოგადად. ალბათ ამაზე იგი ორივე სერიალში შეიძლება ითქვას, მსახიობები თითქოს ზუსტად მორგებული არიან იმ როლზე და ზუსტად აი ესეთი უნდა ყოფილიყო ალბათ ამ როლზე მსახიობები. აი თითქმის არ ჩნდება ასე ვთქვათ თამაშის ელემენტები, რომ აი ადამიანი ოდესაც უხეშად ითქვის რომ აი მოდი ეს ვერასრულებს ამ როლს და იმდენად კარგად არიან მორგებული თქვენ სერიალებში და ხშირ შემთხვევაში არიან ისეთი ადამიანები, რომლებიც ძალიან თითქმის აქამდე იყვნენ სადაც ყუარებს მიღმა არ ჩანდნენ და უცებ აი რაღაც ძალიან ბევრი ეს არის ამ სერიალების მისია რომ ახალი სახეები წარმოაჩინოს და კულუარებში არ ამგონი ყოფილიყვნენ იმიტომ რომ რეალურად არ კეთდება რომ მე უბრალოდ ეხლა რომ დავთვალოთ რა ავიღოთ სიტყვაზე 2000 წლიდან 2014 წლამდე რამდენი ქართული მხატვრული ფილმი არის გადაღებული, რომელიც მე არა ისე ვამბობ, მაგრამ არ არის ძალიან ბევრი რა თქმა უნდა. თან როგორც წესი აქ ძალიან ტენდენციურია ყოველთვის თუ ვიღაცას რომელიმე რეჟისორს ფული ჩაუვარდა და უნდა ფილმის გადაღება, ის აუცილებლად მოიყვანს ზურაყიფშიძეს, კი იმას კი არ მიაშვები რა ვაკნინებ ამ ზურა რატო მოყავს არა. მოყავს ცნობილი მსახიობები და ეს არა ცნობილი ეს არა ცნობილი მსახიობები რომლებიც თამაშობენ სხვადასხვა თეატრებში. კი, აი ეს მე თქვა, ძალიან კარგი. ისინი ჩემ იმი თუ თეატრი არ გიყვარს ის შენთვის უცნობია. ნებისმიერ შემთხვევაში, იმიტომ რომ ის ტელევიზორში არ ჩანს, ჩანს შეიძლება რაღაც იმის რეკლამაში რა ქვია. აი აბსოლუტურად რეკლამაში. სანდროს, იმიტომ რომ აი მაგედა ვერ გემახსოვრე. მათი ერთ-ერთი ძალიან გამორჩეული სახე აი ტიფლისში მე აი ყველაზე შთამბეჭდავის სახეები შექმნა. რამდენიმე ესეთია რა თქმა უნდა, იგივე ჯანო იზორია ჩვენ ეთერს მიღმა ვსაუბრობდით, ეს არის ფოთის თეატრის მსახიობი სხვათაშორის. არავინ არის ის ეს, ხო? და კახა კინწურაშვილი, რომელიც არის მუსიკისა და დრამის ერთ-ერთი საუკეთესო მსახიობი. პრინციპში მე ჩემთვის მაგალითად სერიალის გულშემატკივრობა ამ კუთხითაც მნიშვნელოვანია, რომ მე ძალიან დიდი გულშემატკივარი ვარ თეატრის და ეს ადამიანები რომ ცნობილები სხვადასხვა კუთხით ხდებიან, ძალიან კარგია. მე გახსოვს რომ მაშინ როდესაც გიორგი ბახტაშვილი ყავდა ჩვენ სტუმრად, მაშინ გაუსვი ხაზი რომ გიორგი არის ძალიან კარგი მსახიობი თეატრშიც, ისევე როგორც კახა კინწურაშვილი, ისევე როგორც ჯანო იზორია და ძალიან
ბევრი ის მსახიობი, რომელიც აი ამ სერიალებში მონაწილეობენ, იგივე ჩემი ცოლის და ქალები იქნება ეს თუ სხვა ნებისმიერი სერიალი. რა კი შემოქმედებით ჯგუფზე ვსაუბრობთ, მოდით დაამატეთ თქვენც და მე მინდა რომ სერიალი კინოში რო გადავიდა, იმაზედაც ვისაუბროთ მე რა ირაკლი. იგივე აი სცენარისტი ხარ სანდრო, ხო? არა ხარ პროფესიით სცენარისტი. აი რამდენად, იმიტომ რომ ამას ხო თავი სპეციფიკა აქვს, ისევე როგორც უნდა იცოდე, როგორ გადაიღო ფილმი, როგორ ითამაშო, ასევე უნდა იცოდე, როგორ ააგო ეს, ხო, სიუჟეტი, თქო დრამატურგიული ხაზი, თარგა, რა ვიცი, ყველაფერი. ძალიან მოგეთ რომ მოვასწროთ, იმიტომ რომ უკვე ტიტრები გადის ჩვენი გადაცემის და დასასრულს ვახოვდებით, ასე რომ მაქსიმალურად ვესაგოთ. აი, აი რო კითხოს კარგად ვერ მივხვდი, მაგრამ მე პირადად ძალიან გაგიჭირდა როგორც ძალიან გამიჭირდა სცენარზე მუშაობა. ძალიან გამიჭირდა, ანუ ყველაფრის სწავლა მომიწია თავიდან, დავიწყე. გასაგები, ნუ მე რაღაც მიყვარს წერ ჩემთვის რაღაც პროზას, არა, აბსოლუტურად სხვა რამე არის ეს, ძალიან გამიჭირდა. მე ვთვლი, რომ ეს კარგი სტარტერი იყო ჩვენთვის, ისე რა ქვია, პანიკის გარეშე. მანდ მე პირადად იმ სანდროს და ამ სანდროს შორის ძალიან დიდ სხვაობას ვხედავ. სავარაუდოდ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ესევე გაგრძელდება. მაგრამ კარგი იქნება თუ ამას ვიღაცა ასწავლის სადმე, სადაც იქნება ეს სპეციალიზებული კინო სცენარისტების, ან ძალკე იქნება სერიალის სცენარისტების სასწავლო, სადაც ვიღაც მასტერკლასები მაინც თუ ჩატარდება. ჩვენ მოგვიწევს სწავლის. რაღაც უნდა დავაგროვოთ იმდენი ცოტა. ხო, ალბათ ეგეც. ხო, ალბათ სხვა არა. თუ დავაგროვოთ ის არ არის უსწავლელი, იმიტომ რომ არის მეც. ასე რომ თქვენი სახით უკვე შეიქმნა ფაქტიურად რაღაც ბაზა, რომელიც შეძლებს ვიღაცას ასწავლოს შემდეგ. ხო, სადღაც ჩვენ ამ ცოდნას რა თქმა უნდა გავატარებთ რა, რაღაცას დავამატებთ ჩვენსაც და გავატარებთ და რაღაც კინოში გადაზღუდულ სერიალზე მკითხე და შევეცდები ძალიან მოკლედ თქვა, კლასიკური სვარი, კომერციული წარმატება როცა აქვს რაღაც გრძელვადიან პროდუქტს, შეიძლება რაღაც ისტორია ამოგგეჯილად მოყვე ეს აქციო ფილმად და ამაში ასე ვთქვათ დამატებით შემოსავალიც კონდეს და რაღაცა სათქმელი როგორც ვიზუალურად ისე შინაარსობრივად განსხვავებულად თქვა, გაცდე იმ ჩარჩოს და ფარგლებს იმ პავილიონს ასე ვთქვათ, რომელშიც ხდება შენი სერიალის მოქმედება, ცოტა სხვა კუთხით, სხვა ფერით, სხვა გემოთი და სანელებლებით დაანახოს ყველაფერი მაყურებელს, ის გმირები, ის ადამიანები წარმოაჩინოს სხვა სიტუაციაში და არაფერი, მრავალფეროვნებისთვის ძალიან კარგია, კომერციული ეფექტიც მშვენიერი აქვს, რაღაც სათქმელი, სასპარეზი და საშუალება არის. ასე რომ, ცუდი არაფერი მაგაში არ არის, ყველა სერიალს თითქმის აი ეგეთ კინო ტიპის, ფილმის ტიპის სერიალებს ჰქონდა გამოგმული თავისი ანახა კიდევაც მაგალითმა რომ სავსე იყო კინოთეატრები იმ პერიოდში. მო დავამშვიდობოთ. დავამშვიდობოთ, მაგალითად გავიდა მოკლედ ეს დრო. მე მინდა რომ გისურვოთ თქვენაც ბრძანეთო საერთაშორისო წარმატებების მოპოვებას და ანალოგიური სიყვარული უკვე ჩვენ ქვეყნის საზღვრებს გარეშე გარეთ. ალბათ არის ამის პრაქტიკას, როდესაც ითარგმნება ეს სერიალები და ნუ ეხა შეიძლება ისე კარგად ვერ აღიქვან და გაიგო უცხოელმა მაყურებლებმა ჩვენი რეალობიდან გამომიერო თქვა. სადაც თუ სერიალებს ვიგებთ და სხვა ასე შეგვიძლია. თუმცა დარწმუნებული ვიმდო, ეს კარგი პროდუქტია, რომ ეს დიდ პოპულარობასაც წარმატება სხვაგანაც მოიპოვოს. შევახსენე ადამიანურ ბუნებას არ ხსნებ, ვერ გაცხდება. კი ბატონო. მოგეთ მაიკო ოღუნიშვილი ტრადიციულად ჩვენს გვერდით იყო გადაცემის დასკვნა წილში ყოველ ხუთშაბათს და სანდრო ნავერიანი ტიფლისის სცენარისტი და ჩემი ცოლის დაქალების პროდიუსერი ირაკლი საღინაძე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, წარმატებული ჩვენს ტელემაყურებელს, მე მშვიდობით მოგდა დღეს აი ამ საინტერესო სტუმართან ერთად.